Dear, ჩვენ პირდაპირ ეთერში ვართ, ეს არტეფემია და საოცარი სტუმრები მყავს. Პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ, რომ ჩვენთან ერთად ხართ. ო, ჩვენი პირველი რადიო შოუ არის ამ ახალი ალბომში. როგორ მიხარია? ეს არის განსაკუთრებული პრემიერა, გილოცავთ პირველ რიგში. იმდენი რამის მოსმენა შეგვიძლია ამ დროის განმავლობაში, თუმცა მანამდე მოდი ბევრი ინფორმაცია მოვიძიე და დავიწყებ ესე, რომ სულ მეგონა რომ შემოქმედებითი პროცესისთვის იდეალური გარემო არ არსებობს, მანამ სანამ მას საკუთარ თავში არ შეიქმნი. თავად პროცესში ყველაზე მთავარ ნაწილად უბრალოდ პირველი ნაბიჯის გადადგმა მიმაჩნია, რა თქმა უნდა, ბევრად უფრო მარტივია თქვა, რომ არ შეგიძლია, მაგრამ თუ გადაწყვეტ, რომ სწორედ ახლა არის მუშაობის და შექმნის მომენტი, გზად თითქოს თავისით წაგიყვანს სწორ გადაწყვეტილებისკენ. Da ეს არის ვისი სიტყვები, ალბათ თუ მიხვდებით. ო, შენი სიტყვები. ეს სიტყვებია. Სანდრო ფოფხაძე, იგივე დრო ქართული მუსიკალური სივრცის გამორჩეული წარმომადგენელი და ძალიან ძალიან უყვარხართ ხალხს. რაც უნიშნელოვანესია, არა მხოლოდ პატარა ასაკის მსმენელს, არამედ ჩემი ასაკის მსმენელსაც და კიდევ უფრო დიდებსაც სხვათა შორის. ბებიებს. Da რა, სავარია ბებიებს. ბებიებს, რატო იცი, ძალიან აი სანდო ისეთ კომენტარებს აკეთებენ თქვენთან დაკავშირებით, მე ვეცდები გადაცემის განმავლობაში მოგასმენინათ. რა შეიძლება კორც, კორცეც მინდა ორი სიტყვა თქვა და განსაკუთრებით ჩვენს ისტორიაში რა მომეწონა, იცი რომ გიყვარს ის ადგილი, სადაც გაიზარდე ყველაზე მეტად და ძალიან ბევრი ინტერვიუ ახლა არ მომიკითხავს და მე მგონი შენც არ გიყვარს დიდად მედიასთან კომუნიკაცია ხოასია. Და ყოველთვის ახსენებს თავის კავთის ხევს, იმიტომ რომ იქ იქმნებოდა ის განსაკუთრებული და სხვათა შორის იცის საგნების ენა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ამაზეც ვისაუბრებთ, თუმცა მანამდე მე მინდა კიდევ ერთხელ წარმოგიდგინოთ ეს არაჩვეულებრივი სტუმრები, ალექსანდრე კორძაია და სანდრო ფოფხაძე. კორძი, დრო, დრო და კორძი. კიდევ ერთხელ მადლობა. მოდი დავიწყოთ ყველაფერი თავიდან, ხო, ბავშვობიდან. რატომ დრო კონკრეტულად ეს სახელწოდება და ეს საიდან ხვდი რომ ეს ის იყო რა რაც გინდოდა. მე მგონი, არ ვიცი, სულ პრობლემა არის ხოლმე ჩემთვის რაღაცისთვის სახელის დარქმევა. ყველაზე მარტივი პასუხი არის, რომ სანდრო მოაჭრა დრო და რჩება. და დრო რჩება, კი, ასეა. და მეორე ვარიანტი არის უფრო ფილოსოფიური, რომ მე არასდროს დრო არ მქონია, რომ ამისთვის ბევრი დრო დამეთმო და ამიტომ დრო დავარქვი ჩემს თავს, რომ მეტი დრო მქონოდა. მაგრამ ეს უკვე მე მოვიფიქრეთ, რომ აი ინტერვიუებში რა უპასუხოთ ხოლმე, მაგრამ პირველი ნიშანი მაინც ის არის, რომ სანდრო იგივე დრო. ხო, შენი ისტორია ძალიან საინტერესოა, ხო, შორს საიდან დაიწყო ეს? დაიწყო საერთოდ სხვა მიმართულებით, ხო? მე ასე ვიცი ხოლმე შემთხვევაში. Ну, а музыкалор сходу. Садаიწყო ყველაფერი საერთოდ, ეგ არის მთავარი კითხვა. Скейтбординგით დაიწყო, ალბათ, ყველაფერი ზოგადად და რაღაც მომენტში ფილმი იყო ჩვენი მეგობრების, როცა დედამიწამ სუბუქია და რაღაც იმის მერე კინოინდუსტრიით დაინტერესდი ძალიან, მონტაჟით, მერე ხმით, მერე პლუს დიჯეინგი დამემატა, როცა ერთმანეთი გავიცანით, უკვე უკრაოდი რაღაც კლუბებში და არ ვიცი, რაღაც მომენტში უბრალოდ გადავწყვიტეთ, რომ ერთად გვეცადა, იმიტომ რომ მე ვიცოდი, რომ ეს შესანიშნავი მუსიკოსია და მე ძალიან მინდოდა, რომ გამეგრძელებინა კარიერა როგორც რეპერს, იმიტომ რომ მანამდეც რაღაც ცდილობები მქონდა სულ. ხო, და მე მანამდე სულ ფიქრობდი, რაც გამიქია სანდროსი, რომ ვაუ, ძალიან უცნაური რაღაცებს აკეთებს. და მე მაინც საკამოტო, როცა მე ჰოლანდიაში ვცხოვრობდი და გავგზავნე საკამოტოს ბიტი და ამან ჩაწერა რაღაცა და უცებ მოუსმინეთ და დეიამ! დეიამ, სპლეშ! მეტალჰედების ბანდაში დაიწყო ყველაფერიო და ასეა. ეგეც მართალი არის, კი, მე სანამ გავმელოწდებოდი, მქონდა ძალიან გრძელი თმა. და აი მართლა გიშდებოდი მეტალ მუსიკაზე და დღემდეც არ ვიცი, Black Sabbath სულ უსმენ ხოლმე, ეს ერთ-ერთი ბენდი არის, ვინც ესე შემრჩა და ნუ ჩემი ოცნება იყო სულ რომ ოზი ოსბორნისნაირი სოლისტი ყოფილიყავი რამე მეტალ ჯგუფში, მაგრამ ერთხელ რეპეტიციაზე მიმიწვიეს და ხმა არ მივარგოდა მაგ მომენტისთვის და რომ მითხრეს რომ ცირა მომგონი არ გამო, მე რაღაცნაირად მივატოვე ეს ყველა. ხო, მაგრამ რაღაც მინდა გითხრათ და აუცილებლად ალბათ ერთი დაახლოებით 5 წლის შემდეგ, მაქსიმუმ 10 წლის შემდეგ თქვენ ხართ მსოფლიო დონის ბიჭები და ზუსტად დარწმუნებული ვარ ჩემს სიტყვებში და ძალიან მალე უკვე გიცნობთ მსოფლიო, მაგრამ ძალიან მალე კიდე უფრო უკეთესად გაგიცნობთ და მე მიხარია რომ თქვენ ხართ სწორედ ჩვენი ქვეყნიდან და იმ მნიშვნელოვან ამბავს განავითარებთ, რაც ახალგაზრდებისთვის იქნება ძალიან დიდი სტიმული.
მართლა? ძალიან გამიხარდება თუ ესე არის. სხვა და მადლობა. პატარა კომპლიმენტი იყო ჩემი მხრიდან. ეხლა რაც შეეხება კორც, მოდი მომიყევი კავთის ხევზე. რაღაცა ძალიან დამამახსოვრდა და რატო? ბოლოს და ბოლოს შემიძლია კავთი. აბა მოყევი. კავთის ხევზე რა მოუყვა? იცი როგორ არის? მე საქართველოში დავიბადე. და ნუ მუსიკალური ოჯახი ყავს მე როგორც ვიცი ხო? ხო, დედა ჩემის პიანისტია. და გაიზარდე აი ამ აი არა, ეს გაიზარდე ამ ესე არა, მაგრამ გაიზარდე ბებია ჩემთან აქ და ნუ ხშირად ვიყავი კავთის ხევში და მე აქედან წავედი, ფაქტიურად 15 წელი იქ ცხოვრობდი, სათქოს ხან შვეიცარიაში, ხან ჰოლანდიაში. Da ჩამოვდიოდი აქ სულ ვატარებდი ხუთი კვირა კავთის ხევში და იმიტომ მეტი საქმე არ მქონდა, არავის არ ვიცნობდი და ესე ჩემთვის ვიყავი ამ კავთის ხევში და ფიქრობდი როდის წავალ ისე უკვე და მე მუსიკის კეთება რომ დავიწყე ეს ყველაფერი ცოტა შეიცვალა და უცებ დაკვრა დავიწყე აქ აი მეგობრები გამიშნა და უცებ ხალხიც გავიცნო და მივხვდი რომ თბილისი თუმე საქართველო მეტი არის ვიდრე მარტო კავთის და და მაგრამ მაინც ეს მოვიდა რომ ანუ ეს შემჭა რაღაცნაირად რომ კავთის ხევში მივდივარ და მუსიკას ვაკეთებ. მოდი იცი რა მომიყევი? აი ქაღალდის გაჭრიდანაც კი რაღაცას აი რაღაც ნოცირებ, ხო ასეა? იმ დღეს ამბობდი რომ ბალიშიო რომ მიაგდო რომელიმე ავეჯზეო, რაღაც ხახმა გამოდისო ესე დროსო და აი ეს ინსპირაციას გაწევს თუ აი რა ხდება? რატო იზებ აი ამ ხმოვანებას? იცი რა, არა ეს მოძებნა არა, ესეც იმაში არის ძალიან ადვილი. დასაწყისში ასე დაიწყო რომ ესე მოძებნა და ახალი ხმები. ეხლა ესეთი მომენტი არის, რომ მეზარება, რომ აი სემპლები და რაღაცები ჩამოვწერო და ვიხმარო. და თან ტრადიციული და თან რაღაცა ტრადიციული ხმები, რაღაცა მე ან და თან ძალიან ანუ რაც შეიძლება ჩქარა მინდა რაღაცების გაკეთება რა და ანუ რაღაცა ბიტი რომ აქვს მინდა დავარტყა მაგედაზე და ჩავწერო და ეს არის მე ბიტი რა. და მერე უკვე დიგიტალური ან კომპიუტერში პროცესინგი რაც შეიძლება გააკეთო, იმდენად შეიძლება ყველაფრიდან ყველაფერი გადააქციო, რომ საერთოდ სულ ერთია რას ხმარობთ ბოლოს და ბოლოს და ხო ანუ თავის ხმას აძლევს რა თავის little რაღაცა იმას ნუ ცოტა სიტყვად ბუნებრიობა მოყვება მაგას ახლა ზოგადად ეგეთ პატარა დეტალებს ხო და ანუ ანუ უფრო რიტმის შეგრძნებაც არის ხვანაირი რა ანუ ნებისმიერ ინსტრუმენტზე რაც უკრავ სხვანაირი რიტმი გამოდის რა ფლეიტაზე თუ უკრავ შეიძლება სხვანაირი რიტმი ექნება ვიდრე ანუ ყველა ნებისმიერ ინსტრუმენტზე სხვანაირი შეგრძნება. რამდენ ინსტრუმენტზე უკრავ? აა მე როიალზე ძირითადად. როიალი ვიცი? მეტი უკვე მეტი უკვე დრამიცხო იყო ჩამონათოლში ერთ დროს. მაგრამ დაკვრათ ახლა ეს არის. ანუ ესე არის. მაგრამ იცი რა, სულ რაღაცებს ვეცდილო, უფრო ვითომ დაუკრა, მაგრამ უფრო ამ პონტში რა რაღაცა. სანდრო, როდესაც უსმენ შენს ნამუშევრებს, რაღაცაი სულ ფიქრობ, რომ ეს იდეები მოდის და არასოდეს არ გაჩერდება და რა ალბომი ერთი კი არა, ძალიან ბევრი უნდა შეიქმნას და მითხარი აბა რა არის ინსპირაცია? მართლა ისეა, როგორც მსმენელი აღიქვა შენს ნამუშევრებს თუ იცი რა, არ ვიცი ახლა. ჩვენ ცოტა რთულად უყურებთ. ხო, ჩვენ ვცდილობთ, რომ ადვილად შევხედოთ ყველაფერს. ალექსანდრესაც ამბობს, მეც ხანდახან მეყარს, რომ რაღაცები უცებ გავაკეთე, მაგრამ ნუ პრობლემაა ხოლმე, რომ ფრისტაილით არ გამომდის ხოლმე. მაინც უზივარ, წერ თავიდან გადავწერ, თავიდან გადავწერ, თავიდან გადავწერ, სანამ არ დამთავრდება და ეს ყველაფერი. ინსპირაცია, არ ვიცი, ამ შემთხვევაში გართობა იყო და რეფერენსები ბევრი, რასაც ზოგადად უსმენთ ხოლმე, იმიტომ რომ რაც საწყისი არის ხოლმე. აი საინტერესოა, რას უსმენთ? ჩვენ რას უსმენთ? იცი რა, ძირითადად აი ახლა მე მაინც 70-იანების დისკოს უსმენ, ძალიან სტანდარტული ესეთი გემოვნება მაქვს ამ ხრივ. აი რაც უფრო გასართობი არის, რაც უფრო ბევრი სიმები და ფანკი გიტარები აქვს, რაც უფრო მიყვარს, მაგრამ ეხლა ეს ლოკდაუნის დროს ეს ბოლო ორი კვირა დავიწყე ისევ ძალიან ძველი დაბსტეპის, ანუ ძალიან ძველი, ეს ცოტა ის არის, მაგრამ აი 2006-2007 წლის დაბსტეპის, აი ჯგუფები როგორც Burial, Scream, Benga და აი UK დაბსტეპ ძალიან დამევას რაღაცა თან ესეთი რაღაცა ძიმე არის და რაღაცა ამ ხალხს ესეთ ხასიათზე ვარ არ ვიცი. ესმის სანდრო შენ შემთხვევაში? მე ეგ მუსიკა, ანუ სულ ტრიალებს ხოლმე ჩემთან, მაგრამ ამ ბოლო დროს ძალიან გაუგებარ ჰიპ-ჰოპს უსმენ ხოლმე, იქით აქეთ ხან რას, არ ვიცი, კარდიბიდან დაწყებული, არ ვიცი, ისაფ ფერგამდე დამთავრებული, მე ვიღაცები არაცნობილები, მაგრამ სულ ჩართული მაქვს კიდე UK drum and bass-ი და jungle 90-იანების რა, goldy და კამანდა, ანუ სულ ფიგურირებს ხოლმე. გასაგებია. მაგრამ ანუ ჯამში ძალიან ბევრ კომერციულ ტრეშს უსმენ, თუ ძალიან გვყავს, ანუ ეს არის მთელი, ანუ იმის გარდა რომ რაღაცა ეხლა რაც
კაი მუსიკა არის და რაც მსუდი რაღაცა არა ვიცი მაგრამ ანუ ნებისმიერი ქრის ბრაუნიდან დაწყებული კარდი ბი და რაც არის კულიოთი და მთავრებული ანუ კულიო არა ვინ არის საუკუნე მე მგონი ხასიათს გააჩნია უფრო მაგრამ ეხა ბოლო ორი კვირა გავიგე უკვე რასაც უსმენთ საზღვარგარეთ რომ დაბადებულიყავით როგორ ფიქრობთ როგორები იქნებოდით ეს საზღვარგარეთ დაიბადე ეს რა მე აქ დავიბადე მაგრამ ძირითადად ჩემი ცხოვრება საზღვარგარეთ არ ყოფი ან რა ვინ მაგიტომ ვერ გიპასუხებ. ო არ ვიცი, მე ვცდილობ არ ვიფიქრო ხოლმე. აი ხანაერად ასაკუთხავს, როგორ იცი? როგორ ფიქრობ, განვითარების უფრო დიდი საშუალება მოგეცემოდა? თუ მიცი რა, ალბათ უფრო ცოტა სხვა გზას წავაწყდებოდი, არ მგონია რომ პირდაპირ ესე გამეკეთებინა. შენ ხო იყავი და მე წამოყვე. ხო, რაღაც მომენტში ვიყავი საფრანგეთში და რეალურად რაც გაუხვია, გამოუხვია და მივხვდი რომ შეიძლება ცოტა ხანი მაინც ისე ვაკმირჩევნია ყოფნა. ხო, ნუ ცოტა ხანში გადაწყვეტ რომ რაღაცნაირად ჩვენ გიგვაწყვეტ. ცირე თუ დიდი სიყვარული მაინც ფიგურირებს ქვეყნის თუ რაღაცა, მაგრამ აი ვნახოთ ნახოთ. იცი რა, იცი როგორ არის, ახლა მუსიკის განათლების მხრივ, აი უფრო ახლა კლასიკური განათლების მხრივ, რაც ახლა მეც ახლა შვეიცარიაში მქონდა და რაღაცა ძალიან ცუდი სიტუაცია არის ახლა აქ ამ მომენტში იმ მხრივ, რომ ძალიან ანუ მუსიკის აკადემიების დაფინანსება ძალიან ცოტა არის. ანუ ძალიან ძნელი სიტუაცია არის ამ მხრივ. კონცერტები საერთოდ რამდენიც ტარდება, ანუ ამ მომენტში ახლა საერთოდ არ ტარდება, მაგრამ ისედაც არისო კაი. მე ისმის. იცით რა მაინტერესებს? აი აპლოდისმენტები, რამდენი ბილეთი გაიყიდა, რამდენი ნახვა აქვს თქვენს ვიდეოს, აი ეს მნიშვნელოვანია თქვენთვის. უყურებთ, ანუ გაზერდები არის რა კომენტების დაკითხვა, მაგრამ აი ესე რა, რამდენად მნიშვნელოვანია ცხოვრებისთვის, ალბათ არ ვიცი, პირველ რიგში ჩვენთვის რამდენად მნიშვნელოვანია, რამდენად კარგი უნდა იყოს ეს ტრეკები. მე ემატება, რომ და თან ანუ ჩემთვის ეს ძალიან ისეთი მომენტი არის, ანუ შეიძლება ერთ ნაწარმოებს ახლა რაღაცა ვიმუშაო ნახევარი წელი და 200 ნახვა აქვს და შეიძლება ერთი ნაწარმოები გავაკეთოთ რაღაცა 5 წუთში და 200 ნახვა კონდეს. ანუ ძალიან ისეთი რაღაცა არის ზუსტად. არ ვიცი, აი ვერ გათვლი ზუსტად და მაგეთონ ცოტა. მოდი, ეხა პირად ცხოვრებაზეც მითხარით რამე. რატო იცი? Ну აი ეხა ამდენი ადამიანი რო გისმენს და გიყურებს, ბუნებრივია აინტერესებს ხოლმე. არ ვიცი, რამდენად ლაივებში საუბრობთ ამ ყველაფერზე. მე მგონი არ მომისმენია. აბა მომიხევით. პირად ცხოვრებაზე? მე დავიწყო? პირად ცხოვრებაზე. მე ვცხოვრობ ბერ კუჩის დაღლებთან ერთად. რომლებიც დარბიან ეზოში, იმიტომ რომ დიდი ეზო არის და ოღონდ მაინც სულ ოცნება მაქვს რომ კატებთან ერთად ვიცხოვრო ხოლმე, მაგრამ ეს დაღლები უყრენენ სულ. ეს როგორც მეტაფორი არის? ხო, არ ვიცი, პირად ცხოვრებაზე პირველი ეგ მახსოვდება, რომ ნუ დაღლები და კატები თუ რაღაცა რა. ანუ ეგ არის ცხოველები, დამიყვარს თუ რაღაცა რა. კიდევ რას დავამატებდი? არ ვიცი რა, რამე კითხვა ხარ? მე იცი როგორ არის, ახლა ძირთადად მარტო ცხოვრობ ის სულ, ან ვიღაცას მეგობრებთან ერთად სტუდენტები ვიყავით და ახლა პანდემიის დასაწყისში გავიცანი ანანო და იმის მერე ერთად ცხოვრობ. მე თქვა პირდაპირ პასუხი. მე თამარ კარუმიძესთან ერთად ცხოვრობ და ერთად გვაქვს სკეიტბორდინგის და ტანსაცმელის ბრენდი, რომელსაც ჰქვია თამრა. აჰა. ჩვენი ნახერ კარგი ამბავი მითხრა, მე წარმატებას გისურვებთ, გაუცილებლად დავუბრუნდები ამ ყველაფერს. მოდი, ახალ ალბომთან დაკავშირებით მომიყევით. ჯერ პირველ რიგში, ნუ ასე თუ ისე მაინც მითხარით, რატო მოხდა თქვენი კოლაბორაცია, ხო? მაგრამ კიდე უფრო დეტალურად, აი რამდენი ნამუშევარია შესული? რა იყო თავარი, რომ აი ამოგერჩიათ? იმიტომ რომ ბევრი მუსიკა იქნება რა და იქიდან რომ გამოარჩიო, ძალიან მნიშვნელოვანია, ამიტომ აი ამაზე მესაუბრეთ. იცი როგორ არის, ჩვენ ძალიან დიდი ხანი, აი ვიცი როგორ არის უბრალოდ, მაგრამ ძალიან ბევრ რაღაცებს ისულელებს ვაკეთებთ რა, ანუ სულ ერთ ბიჭს ვაკეთებ, მე უგზავნი, მე ეს რაღაცას ისულელებს წერს ზემოდან, მიმიგზავნის, მე არ მომწონს და ან და პირიქით, ან პირიქით ხო? და და მე უბრალოდ არ ვიცი რისთვის ვაკეთე, მე უბრალოდ ყოველდღე ვაკეთებ რაღაცა მუსიკას რა და აი ვიცი უბრალოდ მიგზავნის ხოლმე ძირთადად, მე მგონი შეიძლება იმისთვისაც არა რომ მე დავწერო რა და მე პირდაპირ წერ ხოლმე რა, რომ მოდი დავწერ თუ რა ცოტი და მე რა უკან უგზავნე ხოლმე რა. ხო და აი ამ რაღაცა ძალიან დიდი ფოლდერები გვაქვს, რაც ახლა რაც ისულა. მართლა ეხა რომ ამოქეკოთ რამდენი ტრეკი არსებობს. და ამიტომ ვიკითხე რომ როგორ გამოარჩიეთ აი ეს კონკრეტული 6 ნაწარმოები, რომელიც შევიდა. ეს 6 ნაწარმოები რაც შევიდა, პროსტა ანუ
ორი აქედან აი საქსესი და გზაში ვარ უკვე ძალიან დიდი ხანი პროსტო ტრიალებს და ვიცით რომ რაღაცა გვინდა გავაკეთო აქ. მაგრამ ვერ მოუფიქროთ ის რაღაცა და ამასობაში დაემატა 4 ახალი ტრეკი თუ რა. და მე ეს უკვე რაღაცა ახალი ტრეკები აი საქს აი საქსესი კი არა სკიტი და შიშკებაბ რეკვიემი უკვე ძალიან ესე ჩქარათან რაღაცა cool ჩავწერეთ რა რომ ესე პროსტო ერთად ვიჯექით და უცებ ჩავწერეთ და თავიდან კაი იყო. მაგიტომ ძალიან სხვადასხვანაირი რაღაცები არის. ხო და და მე არის კიდევ დიდი გოგოები, რომელიც არის ყველაზე დიდი work in progress. ხო, აშკარად. ან იმიტომ რომ დაიწყო ჯერ აუ ძალიან ადრე და თელი ისტორი, ან თელი მისი დაიწყო, რომ სახში ვიყავით და ეს დიდი გოგოებზე რაღაცებს ლაპარაკობდა და ჩავწერეთ, მე ეს კეჩი ქონდა. მე დაიკარგა რაღაც მომენტში, იყო ეს პატარა ლუპი, ანუ დასაწყისის ლუპი და დიდი გოგოები და მე მაქსიმემ ჩაწერა, მაჩაიძემ რაღაცა ვერსია ამაზე. მე მუსიკა იმდენად შევცვალეთ რომ მაქსიმეს აღარ მოეწონა და მაგეტო მე მაქსიმეს ვერსი ისა სანდროს ვერსი შევცვალეთ და ბოლოს და ბოლოს ესეთი რაღაცა გამოვიდა პროსტა რომ აი სადღაც იწება და ვაფშე სხვა გამრთავრდება და ნუ ხო მაგრამ ერთ-ერთი ჩემი საყვარელი ტრეკი მაინც ეგ რჩება ნამუშევრის მხრივ ესე რომ შევხედო რომ აი ყველაზე მეტი ენერგია რაში ჩაუდეთ და ყველაზე საინტერესო რა გამოვიდა სულ მგონია რომ დიდი გოგოები ძალიან ბევრი აღნიშნავს ხოთ შორის ამას თუმცა ყველა თავისებურად საინტერესოა და მართლაც მნიშვნელოვანი სახელწოდება მითხარი თუ ახლესი ალბომის Shish kebab requiem. აი ასე. ზუსტად ასე, 6 ნაწარმოები რომელიც შევიდა. ეს ყველაფერი ჩვენ უკვე პირდაპირ ეთერში. აი ესე გავახმოვანეთ ექსპრომტად. Yeah. Shish. ეხლა მომიყევით თქვენი კონკრეტული პროფესიის შესახებ. რატო იცი? ბევრს გონია DJ, ბევრს გონია მუსიკოსი, მე კი ვიცი ზუსტად, მაგრამ აი რა გინდათ რომ გიწოდონ? Uf, როგორ მოგმართონ? მე მინდა რომ ჩვენ როგორც ჩვენი გვინდა რომ აი trash pop act. არა, ზუსტად, მაგრამ გინდა რომ დაგიძახონ ალექსანდრე კორძაია პირდაპირ და კორძი? არა, მე უფრო მინდა რომ დაიძახონ wow, he really looks like Korg. შენიერი. სანდრო, შენ შემთხვევაში? მე არ ვიცი, მე ყველაფერთან გახსნილი ვარ, ზოგადად სანდრო, დრო ყველაფერი შეიძლება, არ ვიცი, ოცნება არის ჩემი რომ საუნდ დიზაინერი გავხდე ერთ შენიერ დღეს ფილმების და ეგ ტიტული მქონდეს რომ აი სანდრო ფოპხაძე ერთ-ერთი ყველაზე კარგი საუნდ ედიტორი ან საუნდ დიზაინერი რო ვიყო. ანუ შენ კი არ მიიღო კლიპებში მონაწილეობა და ფილმებში? არ მიიღო და მე ვაკეთებდი ხმას. შენ აკეთებდი ამ ყველაფერს, კარგი. სად უფრო კომფორტულად გრძნობ თავს? ბუნებრივია თქვა სცენაზე, ვიცი ზოგს სამუშაო მაგიდაც ძალიან პატარა გაქვთ და პატარა სივრცეები გიყვართ ხოლმე, მაგრამ მე მაინტერესებს აი ეს რა არის ის განსაკუთრებული, სადაც გააგრძელებთ, ხო? ეს იქნება სცენა, ეს იქნება თქვათ კლიპი, ფილმი, აი რაიმე უახლოეს მომავალში ხომ არ არის დაგეგმილი ექსკლუზიურად მინდა გაგძალოთ ინფორმაცია? ნეტავ ვიცოდეთ მომავალში ზოგადად რა გველის ეგ გამხარდება და ყველაზე მეტად. ეხლა ესეთი სიტუაცია არის რომ რაღაცა იგეგმება, ორ კვირაში აღარ არსებობს, მე ახალი რაღაცა იგეგმება, მე მაგრამ ონლაინი იმდენად ესე იგი აქტუალური გახდა ეს ლაივები და ასე და ასე შემდეგ სხვა გზა რო არ გვაქვს რომ ვერ ვეხებით ჩვენს მსმენელს და ისინი ვერ გეკონტაქტებიან ან ჩვენ ხო ეს მთელი საკუთარი სამყარო არის აი ლაივებში რა გააკეთო რაც რაღაცნაირად უაზრობა არ არის და ამას მე ჩემთვის ჯერ ვერ აღმოაჩინე ეს ანუ არ ვიცი ზუსტად ანუ უშუალო კონტაქტი მაინც სხვა არის ყველა მუსიკოსი ამას არის ხო ანუ იცი რა არის ეს პროსტა ეს კონცერტის დაკვრა რა ლაივში ანუ სხვა ანუ ოს არ არის იგივე ეფექტი რა ახლა მე კამერა დავდო და იგივე დავკრა რაც იმის წინ აუდიენსის წინ ანუ ეს ლაივ სტრიმში რო აკეთებ რაღაცებს მაინც უფრო სხვა რა სხვანაირად უნდა მიიღო აი თუნდაც ლენო სეშენზე როცა ვიყავით სულ შეგრძნება მქონდა რომ უბრალოდ ჩანაწერს ვაკეთებთ ან ტელევიზიაში ან კამერების წინ და ცოტა სხვა რეაქცია იყო ანუ სულ ფიქრო მე ყოველ შემთხვევაშიც ფიქრობდი რომ აი ხა კამერაში უნდა გავიხედო გავიღიმო რაღაცა და სხვა რეაქცია ვაწარმოებდი მე თვითონ რა ანუ სხვანაირად ფუნქციონირებს სცენაზე სხვანაირად ხდება ხო მაგრამ აი არის ახლა იდეები ჰოლანდიაში რა ვიყავი ერთი პროექტისთვის თქვა ესე გააკეთეს რომ კონცერტი კი არის ყოველ ლაივში გადიოდა ყველა საიტზე შედიოდა და კომპიუტერის თამაშს თამაშობდა რა მაგრამ კომპიუტერის თამაშის ნაწილი იყო რომ მუსიკოსებს ხედავენ ვინც უკრავენ და ეს რაღაც ცა უფრო აი ცოტა ის იყო რა როგორ გავაკეთოთ რომ გასართობი იყოს ინტერნეტი. სოფლიოში რომ შეგეძლოთ გზავნილის გაგზავნა რას ეტყოდით პირველ რიგში ხალხს? სოფლიოს? რომ კაპიტალიზმი ცუდია. მეც იგივეს ვიტყოდი ძალიან დიდი სიამოვნებით მართლაო. არა. სამესიჯი არის.
სხვა მესიჯი მსოფლიოს არ ვიცი. და ფაშიზმიც ცუდია. ხო, ნუ ეგ თავის. ფაშიზმი კიდე უფრო ცუდია, მგონი. რას ელოდებით მომავლისგან? Prosperity. შვიდ ცხოვრებას ტყეში. ახალ გამოცდილებებს სხვადასხვა სფეროებში. არა მარტო. ეს პირველად გვაქვს ესეთი შეხება, ესე შეკითხვა თანგონი, ანუ ძალიან ვიცოდი რომ პირველად გეკრემოდა და ამიტომ მოგიყვანეთ ჩვენთან. ახლა მომიყევით აი ამ ნამუშევართან დაკავშირებით. აა, ბევრი არის, არა, ბევრი სხვადასხვა არ არის ეს. ანუ ცეფ მოხდა იმენა ორ წამში. ხო, ანუ ვინვის დაუკავშირდა? იცი როგორ იყო, სანდრო და სტებანე უკვე кайხანია მეგობრობდნენ და ერთად კონცერტებზე უკრავდნენ და მე ამ ტრეკზე მე გავაკეთე ეს ბიტი რა, ეს მე თავის მელოდია, ეს არის Miles Davis-ის ჩანაწერი ერთ-ერთი ძველი 50-იანი წლებიდან, თქვია Birth of Cool, თქვია ამ ალბომს, ანუ ძალიან cool და ეს სემპლი ვიხმარი და ნუ ცულ აუ რაღაცა Kanye West-ს გავს და რაღაცა მომღერალი ჭირდება ამ ტრეკს და ნუ მე ვიფიქრეთ რომ აი სტეფანე ამ ტრეკზე იქნებოდა აი ყველაზე მაგარი და ზუსტად ესე გამოვიდა. ხო და მე მართლა ძალიან უცებ მოხდა, მე ამოვიდა ძალიან კარგი მელოდიით. რაღაცნაირად ერთად მოიფიქრეთ სიტყვები რა უნდა ყოფილიყო ამ მელოდიის მაგივრად და უცებ ჩავწერეთ და ეს ეგ ვერსია დარჩა. ხო, ანუ მაგრამ ეს ყველაზე მაგარი ეს იყო რა, ეს სიტყვები რაღაცა მართლა ორ წამში მოიფიქრა, რაღაცა ნუ ერთად ვიჭეკით, მაგრამ ანუ ხო ესე არის რაღაცა სიტყვებზე ფიქრობ და რა არის შინაარსი და ეს იყო. არა, ეს იყო პირიქით, რომ ჯერ მელოდია არის მთავარი და მე რაც მოყვა. და ნუ ესეთი რაღაცა ესე. მაგრამ ეს უკვე ძალიან ანუ მისტიკას ხსნის ახლა ამ ნაწარმოებს, რომ მაგიტო მეც არ ვიტყვი. ხო. კი ბატონო. მე იმდენი რამე თქვი, რომ რა თქვა თუ გინდა არაფერი. ყველაზე ღირებული რჩევა, რომელიც ოდესმე მიგიღიათ. ან მეგობრისგან, ან ოჯახის წევრისგან, ან რა ვიცი, ნებისმიერი ადამიანისგან. ყველაზე ღირებული შენ თქვი, არ ვიცი მე. ესე მგონია, რომ ას რჩევას რო გეტყვიან, ჰაჰა, ერთს თუ გაითვალისწინებთ. ესეა. იცი რა, არა, ზოგადად უნდა გაითვალისწინო რაღაცეები, ანუ მე ვთვლი, რომ სულ რაღაცას კარგად უნდა დააკვირდე და რაღაცის გაკეთება თუ გინდა, უნდა შეეცადო, რომ მაქსიმალურად ჯერ ინფორმაცია მოაგროვო ამ ყველაფერზე და მე ვთვლი, რომ რასაც არ უნდა აკეთებდე ფიზიკურად, თუ არ ცდილობ ხშირად და ბევრჯერ იქამდე რაღაც დონეს ვერ მიაღწევ. რა და მგონია, რომ სულ უნდა იმუშაო შენ თავზე. ანუ ნებისმიერ საქმეში სულ ერთი მუსიკაზეც არ ვლაპარაკ. მე კიდე რა მაქვს კაი მორალი, ერთი სხვადასხვა ჩემი პროფესორი ერთ-ერთი ხატვის იმან მითხრა, რომ პროექტი, ანუ ახალი რაღაცას რომ მიუდგები რა, უნდა სულ ნახო ვიღაცა თუ გეკითხება რატომ გააკეთო რაღაცა, სამი რაღაცა უნდა ნახო. საკმარის საინტერესო არის პროექტი, მაგარ ხალხთან აკეთებ ამ პროექტს და кайფული არის და ორი თუ აკეთან სწორია, მაშინ უნდა გააკეთო. მარტო ერთი თუ არის, არა, და ეს ამ მორალით თქვენს ყველაფერს. სხვა შეიძლება ძალიან კარგი მზარეულია ამ ყველაფერთან ერთად. უბრალოდ ერთი კერძი აქვს, ექსკლუზიური კერძი, რომელსაც აკეთებს ხოლმე, ხო ასე? იცი რა, მაკარონს ვაკეთებ ტომატის სოუსით, მაგრამ უკვე დავახვეწე ეს ბოლო 10 წელი ესე რომ. ხო და მე ფანი ვარ ამ მაკარონის, მოკლედ სულ თხო ხოლმე რომ აჭამოს ხოლმე, მაგრამ ტომატის სოუსზე მეტად მე მიყვარს, მაგრამ სხვებს არ უყვართ, ეს არის ხანდახან კარბონარასაც ვაკეთებ. უმიკვერცხით. ეს ძალიან მიყვარს, მაგრამ აქ რაღაცა ესეთი მიდგომა არის, რომ უმიკვერცხი არის და ესე არ ჭამენ და მაგიტომ მეც უკვე აღარ ვაკეთებ ესე. შეცვალე ქართულად და ფერიც. ეხლა მითხარით ერთი შეცდომა, რომელსაც ყველაზე მეტად ნანობთ. ერთი არა, ყველა. ბევრი არა. ერთი არა, ყველა. აი ერთი მომენტი იყო, ეხლა მე დავიწყე, რომ ვფიქრობდი ამ. კი ბატონო. აა ერთი მომენტი იყო, რაც ანუ ჯერ ახალი რო ვიყავი ამ ცოტა ის არ ქვენ, აი პასუხისგებლობა სხვა ხალხზე, სხვა ხალხთან ერთად რო უკრავდი და მე რო ვიყავი როგორც ამისი მთავარი თუ რაღაც ამყვანი, რა ძალიან ნერვიულობდი ჩქარა ყველაფერზე და ჩხუბს ვიწყებდი და ერთ რამდენიმე სიტუაციაში შევედი, რომ ძალიან გაუბრაზდი ხალხ, ძალიან უხეშად მოვეკეცი და ეს სულ დამსდევს ეს ნეგატიური რაღაცეები, რაც ანუ სხვა ხალხის მიმართ რო ძალიან რაღაცა ესე არ გააკეთოთ ეს რაღაცა. და ეს მგონი ვისწავლე ამისგან და აღარ ვაკეთებ ახლა და ბევრად უფრო წყნარი ვარ. მე ძალიან მინდა რომ ვისწავლო, რომ არ ვინერვიულო ხოლმე ლაივების წინ და ერთი ეგ ვერ ვისწავლო და კარგი, სანამ ლაივი დაიწყება, რამე ხო არ გაქვთ ისეთი ჩვევა, რის შემდეგაც გადიხართ თქვენს მსმენელთან?
ლაივში თქვა. ხო აი ნერვიულობა და აი რითი ცდილობ რომ აღარ ინერვიულობ. იცი რა ვირაფერს ვერ შვები. აი წინაღამეს უკვე არ მძინავს. მთელი დღე ძალიან ცუდხასიათზე ვარ და ახლო ადამიანებს ძალიან ცუდად ვიქცევი და აი რა საიზღარი ვარ. და აი როგორც კი სცენაზე გავდივარ, იქი კარგება და იქ ყველაზე ბედნიერი ვარ და იქ უკვე ყველაფერი გახსნილი არის და ერთი მაგას მინდა რომ გადავაჩიო და ვერ გადავაჩიო. ყველაფერი ვცადე, ვერ. ფსიქოლოგიური რაღაც ტრავმა მაგრამ თქვენ თუ რაღაცა და ანდრო სცენაზე საერთოდ არ გეტყობა? ან იცი რა, პროსტა ხშირა, ანუ რა თქმა უნდა, სულ ეგ ჭირს ხოლმე, ხო იცი რა ეგ ჭირს, რა. ხო, მაგრამ ანუ ეხლა რამდენი, ანუ გამოცდილებასთან არის, რაც უფრო მეტი ხანი გააკეთებ, მე ეხლა ვერ ვაკეთებ. ეხლა ვერ ვაკეთებ, ცხადია, ხო, მაგრამ არიცულება თქვენ რაღაც პერიოდში ხო სულ ლაივები ან დიჯეისეტები იყო, მაგრამ აი არ მეცულება. სულ ერთ და იგივე რჩება ეგ. ეხლა დაუტოვოთ რჩევა. თქვენი ასაკის მუსიკოსებს, მომავალ მუსიკოსებს, მომღერლებს, ამ სფეროში მოღვაწე ადამიანებს ურჩიეთ. თქვენ როგორ, აი, ხო ხართ ძალიან სმენადები, პოპულარულები, ძალიან უყვარ ხართ ნებისმიერი ასაკის ადამიანს, გისმენენ ზუსტად ვიცი, წირო ყვირიან ხოლმე გოგოები, იმათ უკან კიდე უფრო ცოტა ასაკოვანი, მაგრამ აი განსაკუთრებული ფანები თუ შეიძლება დგანან ხოლმე და გისმენენ. ნამდვილად ასია, ვაკვირდები ხოლმე მათ და აი რაიმე რომ ვურჩიოთ იმ ადამიანებს, ვისაც უნდა თქვენი გზა გააგრძელოთ. მუსიკოსებს ალბათ რა არ უნდა შეჭერდე და ნებისმიერი იდეა რაც თავში მოგდის, არა ეგ წადია ხო, მაგრამ ну небесмер идея რა შემოგდის არ უნდა დაბრაკო იმის მიხედვით რაც გარშემო ხდება ანუ მაგალითად თუ იცი რომ ჰიპ-ჰოპში ხარ არ უნდა თქვა რომ კაი მოდი იგივენაირს გავაკეთებ რასაც ყველა აკეთებენ რა ანუ რამე უცებ თუ მოგდის ყველაფერი უნდა ცადო და არაფერს საზღვარი არა და კიდევ მეორე რაც ანუ მე რაც ხედავ ახლა იმიტომ რომ ნუ სულ ხოლმე რაღაცა ინსტაგრამზე ვარ სულ რეკლამები მოდის და რაღაცეები ძირითადად რეკლამები არის, რომ აუ, ყველა სიმღერა რაც დაიწყებ, უნდა დაამთავრო და მერე გაყიდო და ვაფშე არ არის ესე რა, ანუ არ არის რაღაცა ანუ რაღაცა ხორცის კომპანია არ არის მუსიკოსი რა, ანუ შეგვიძლია დავიწყოთ მუსიკის კეთება, გვერდზე დავდოთ, მერე ორ წელში გავაგრძელოთ ესე რომ შეიძლება ანუ ნორმალური პროცესი არის, რომ რაღაცეებს აკეთებ, თავარია რომ რაღაცეები გააკეთო და არ დაგავიწყდეს რა გააკეთა, იმიტომ რომ შეიძლება მომავალში უცებ აღმოჩნდება, რომ აია, მაგრამ აი ეს მიდგომა, რომ იმენა ყოველ წელს უნდა დადო ალბომი რაღაცა YouTube-ზე, SoundCloud-ზე, Spotify-ზე და იმაზე დადო და მე გაყიდო და რაღაცა. ეს მუსიკოსებისთვის არის, ეს არის იმისთვის, რომ კომპანიებმა იმუშაონ. ისე რა, ამ სტანდარტებს რომ ამსხრევთ. ალბათ ამან განაპირობა თქვენი წარმატება, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში აი აკეთებთ იმას, რას თქვენ ძალიან გიყვართ. ეგ არის მაგ. ვიცოდით ხა ამდენი მსმენელი გეყოლებოდა და ესეთი გამოხმაურება. ეხლაც არ ვიცი. ეხლაც არ ვიცი. ხო და შეუბნებით. ну ერთადერთი რაც არის ხა მაგას ქვეყანას განაგებს რაღაცნაირად ანუ ეს ინდუსტრიული არ არის და იმდენი შესაძლებლობა ალბათ მუსიკოსებს არ გვაქვს რომ ვიცხოვროთ ბოლომდე ამ პროფესიით მაგრამ ეგ მეორე სილამაზე ეგ მოყვება ზუსტად რომ გიყვარს და მაგიტო აკეთებ არაკეთებ ამას ფულისთვის და ამას არაკეთებ რაღაცისთვის რა ანუ უბრალოდ გიყვარს და გინდა რომ ეს აკეთო რა და გვერდით მე მიდიხარ სხვა სამსახურში რა ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხარ ეს როგორც ოპტიმალ სოლუშენ არ უნდა დააყენო რა შევა იყო პრინციპში საინტერესოდ გირჩი ეს ძალიან ახალგაზრდებს უგულისმო ბუნებრივია მე მინდა რომ ძალიან მალე დაბრუნდეს ძველი დრო ესე იგი გადავლახოთ ეპიდვითარება სიწყნარე იყოს და ძალიან ბევრი ლაივი, ძალიან ბევრი საინტერესო ახალი ნამუშევარი. შემოგთავაზოთ, იყოს ფილმები, იყოს კლიპები, რატომაც არა, დიდი სიამოვნებით ვიხალისებთ, რაც მთავარია და არაჩვეულებრივ განწყობაზე დავდგებით. ალექსანდრე კორძაია, კორძი და სანდრო ფოფხაძე დრო. დრო და კორძი იყვნენ ჩვენი სტუმრები. ბოლომდე მაინც ვერ ამოვწურეთ, იმიტომ რომ თქვენ იმდენად საინტერესო რესპონდენტები ხართ, დაუსრულებლად შეგვიძლია ვისაუბროთ თქვენს პროფესიაზეც და თქვენ სამომავლო გეგმებზეც. მიუხედავთ იმისა, ხო, თან ძალიან კომფორტული სტუდიაა, ძალიან მოგწონს. ხო, თათა ძალიან დიდი მადლობა, მოკლედ. მე ავტომანებული ვარ რაც იმარტო რადიოში ისო. ან ტელევიზიებში აღარ მიხოთ ახლა? არა, ტელევიზიებს არ ვამიხოთ. არა. ხუმრობთ, რა თქმა უნდა, ხუმრობთ მედია. მთავარია რომ შეგიყვარდათ ეს ყველაფერი. ძალიან მნიშვნელოვანია დებიუტს გილოცავთ რადიო ფორტუნაში. მე აღფრთოვანებული ვარ ჩემი სტუმრებით, ამას ვიტყვი კიდევ ერთხელ და როგორც კი რაიმე ახალი გექნებათ, გელოდებით პირდაპირ RTFM-ში. ერთ რაღაცას დადეთ რომ მოხვალთ. და პირდაპირს ვიძლევით და ერთ რაღაცას დავამატებთ, მოკითხო მინდა გადავწერ ხათუნა ლეჟავას ჩემს იმგალის მასწავლებელს. ედა. სანდრო სიმღერაზე დადის. ხო, მე სიმღერაზე დავდივარ, ამ ბოლოს და ვცდილობ რომ რაღაცნაირად კიდე უფრო განვითარდე, ხო ესე თქვი? კლინიკა ხდება. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ, წარმატებებს გისურვებ და ძალიან გვიყვარხართ. მადლობა თქვენ.